საღამშვიდობის საპირდაპირ ეთერშია გადაცემა დიალოგი, მე ნანა რობაქიძე ვარ. გადაცემა ორგანიზებულია იმერი, იმერეთის მუნიციპალიტეტების ერთობლივი ინიციატივა პროექტის ფარგლებში. პროექტის მიზანს წარმოადგენს უზრუნველყოს იმერეთის რეგიონში ეფექტური თვითმმართველობის განხორციელება, ხელი შეუწყოს მოქალაქეთა ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ადგილობრივ ხელისუფლებასა და მოსახლეობას შორის სისტემატური ანგარიშგებისა და უწყვეტი დიალოგის მეშვეობით. პროექტი ხორციელდება ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტოს საქართველოს მიერ, ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის ფინანსური მხარდაჭერით და იმერეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციასთან პარტნიორობით. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლავთ საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ოთარ ომიაძე და საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენელი ჭალის თემში გიორგი ლომაურიძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პროექტის მიზანს რაც წარმოადგენს თქვენ უკვე მოისმინეთ და საინტერესოა რა ხდება თქვენთან საჩხერის მუნიციპალიტეტში, რა პრობლემები გააჩნიათ მოსახლეობას, ხდება თუ არა კომუნიკაცია ადგილობრივ თვითმმართველობასა და მოსახლეობას შორის, მოიხსნა თუ არა ტაბუდადებული თემა, როდესაც მოსახლეობის მხრიდან ჟღერდებოდა, რომ ჩემ ჩარევას არა აქვს აზრი, იმიტომ რომ ჩემს ხმას, ჩემს წინადადებას მაინც არავინ არ მიიღებს. საინტერესო ახლა რა მდგომარეობა, რა უჭირს მოსახლეობას პირველ რიგში. თუ შეიძლება ბატონო ომარ, სამი ოთარ უკაცრავად, სამი პრობლემა რომ ჩამოთვალოთ, რომელიც თქვენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია საჩხერის მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის. სამი პრობლემა. მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს ტელემაყურებელს. მადლობას მოგიხდით, რომ დაინტერესდით იმ პრობლემებით, რომელიც ჯერ კიდევ სამწუხაროდ არის საჩხერეში. როგორც ვიცი, საუბარი შეეხება ოკუპირებულ ზონას და პერევის პრობლემას. მაგრამ დავიწყებ იმ პრობლემებით, რომელიც უფრო მასშტაბურია მთლიანად მუნიციპალიტეტისთვის. მუნიციპალიტეტისთვის თავისი მასშტაბებით ყველაზე დიდი პრობლემა ამ ეტაპზე არის მიწისძვრის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის დახმარება. მოგეხსენება 1991 წლის მიწისძვრის შედეგად დაზარალებულთა რაოდენობამ შეადგინა 3000 ოჯახამდე, რომელიც შესაბამისად თავისი დაზიანების მიხედვით დაიყო სამ კატეგორიად: პირველ, მეორე და მესამე კატეგორიად. სამწუხაროდ ვერც ერთი წინა ხელისუფლების პირობებში რამე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ პრობლემის მოსაგვარებლად ვერ გადაიდგა და ეს პრობლემა 90-იანი წლებიდან სამწუხაროდ დღესაც დგას. დღეს მივიღეთ შემდეგი, რომ 1400 ოჯახი იმყოფება მიწისძვრის შედეგად პირველ დაზიანების პირველ კატეგორიაში. ეს არის ყველაზე მძიმე დაზიანების მხრივ ყველაზე მძიმე კატეგორია და სამწუხაროდ ეს პრობლემა დგას რაიონში. მიუხედავად იმისა, რომ მოთარ, იმიტომ რომ 90-იანი წლების შემდეგ გასულია ძალიან ბევრი, 10 წლებია გასული და მოსახლეობისთვის ალბათ მძიმე პრობლემათ რჩება. კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ ეს პრობლემა ამ ახალ ხელისუფლებას დახვდა, მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონი მალხაზ ბაზაძე მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად, ქალბატონ მანანა კობახიძესთან ერთად ფაქტიურად 24-იან რეჟიმში მუშაობენ, როგორღაც შეამსუბუ ქონეს პრობლემები. მოგეხსენებათ, მუნიციპალური ბიუჯეტით ამ მასშტაბის პრობლემის გადაჭრა ფაქტიურად შეუძლებელია. აქ საუბარია უფრო სამინისტროს ჩართულობაზე და ამის ცდას არ აკლებს ჩვენი გამგებელი და იმედი მაქვს, რომ ეტაპობრივად ამ პრობლემის გადაჭრა ახალი ხელისუფლების პირობებში მოხდება. ბატონო თარ, თქვენ აღნიშნეთ 3000 ოჯახი. რამდენი ოჯახის დახმარება მოხერხდა ამ დრომდე? იყო რამოდენიმე მოსახლეს 90-იან წლებში იყო ხორციელდებოდა პროგრამა და ახალი სახლი აქვს აშენებული. ასევე იყო წინა ხელისუფლების პირობებში რამოდენიმე, ზუსტად ვიტყვი, 129 ოჯახს დაურიგეს თანხა 5000 ლარის ოდენობით, მაგრამ აქ არ მოხდა სამართლიანი განაწილება ამ თანხის. ძალიან ეჭვშემცველია იმ ბენეფიციართა რაოდენობა, იმ ბენეფიციართა სია, რომლებმაც ეს დახმარება მიიღეს. ფაქტიურად არ იქნა მიზნობრივად გაწერილი ეს თანხა და ის პრობლემა, იმ 129 ადამიანის პრობლემა, რომელიც სინამდვილეში რაღაც ეტაპზე უნდა გადაწყვეტილიყო, ფაქტობრივად ისევ პრობლემად რჩება და ისევ მოუგვარებელია მათი პრობლემები. მაგრამ იმედი მაქვს ახალი ხელისუფლების პირობებში ჩვენ ამ პრობლემას ერთობლივად დავამარცხებთ.
გასაგებია მიწის ზრდის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის დახმარება, ეს არის უმთავრესი პრობლემა და კიდევ ორი პრობლემა რომ გამოყოთ, მე მინდა წინა პლანზე წამოწეული პრობლემა. კი ბატონო, მოგახსენებთ ჩვენთან რამოდენიმე წლის განმავლობაში მოგეხსენებათ საქველმოქმედო საქმიანობას ახორციელებდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი და ამ ქველმოქმედების პირობებში ჯანდაცვა ფაქტიურად იყო უფასო. ფაქტიურად კი ჯანდაცვა იყო უფასო. ამ სერვისით სარგებლობდა აბსოლუტურად ყველა მოქალაქე, ვინც საჩხერეში იყო რეგისტრირებული. ეხლა როდესაც ძალაში შევიდა სახელმწიფო პროგრამა საყოველთაო ჯანდაცვის შესახებ, საყოველთაო ჯანდაცვას დაექვემდებარა საჩხერეც და მიუხედავად იმისა, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გამართულად ფუნქციონირებს, მოსახლეობას რაღაც თანხა მაინც რჩება ასანაზღაურებელი და იმ პირობებში, როდესაც აბსოლუტურად უფასოდ მიეწოდებოდა ყველა მომსახურება და ეხლა მიზერული თანხის გადახდა მაინც უწევს რაღაც პროგრამებში, აი შეიძლება ეს პრობლემა იყოს. მაგრამ მე ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გამგეობაში გვაქვს ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა სამსახური, რომელსაც აქვს განსაზღვრული ბიუჯეტი, მოქმედებთ საკრებულოს მიერ დამტკიცებული დებულებით. ეს დებულება სრულიად ახალი დავწერეთ, მიმდინარე 2015 წლის დასაწყისში. ამ დებულებაში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილბიუჯეტიანი მუხლი არის ავადმყოფთა სოციალური დაცვა, რომელიც მიზნად ისახავს იმ ბენეფიციართა დახმარებას, რომელსაც საყოველთაო ჯანდაცვის დაფინანსების შემდეგ თანხა რჩება გადასახდელი. ეს არის როგორც ოპერაციები, ასევე კვლევები. საბედნიეროდ ეს პროგრამა მუშაობს წარმატებით, ძალიან ბევრმა ხალხმა ისარგებლა უკვე, ამ პროგრამის გაგრძელებას მომავალშიც ვაპირებთ და მაქსიმალურად ვცდილობთ მოვარგოთ ხალხზე და ეს პროგრამა იყოს ორიენტირებული შეჭირეულ მდგომარეობაში მყოფ ჩვენ ბენეფიციარებს. გასაგებია და კიდევ ერთი პრობლემა თუ შეგიძლიათ დაასახელოთ. ერთი პრობლემა, კი ბატონო, შეიძლება რამოდენიმე პრობლემის გამოყოფა, მაგრამ მე მესმის, მაგრამ ეს სამი ძირითადი პრობლემა. დიახ, მომიწევს საუბარი პერევზედაც და ეს არ არის მარტო პერევის პრობლემა. მე მინდა პრობლემა დავაყენო კიდევ სოციალური სააგენტოს მიერ მინიჭებული ქულები. დიახ. რომელიც მძიმე ტვირთად აწევს მოსახლეობას. ჩვენ იმედი გვქონდა რომ და გვაქვს კიდევ რომ აი ეს ახალი წესდება, რომელიც 1 იანვრიდან უნდა ამოქმედებულიყო, რომელიც მიზნად ისახავდა სხვა შეფასების, სხვა კრიტერიუმების განსაზღვრას, საფუძველი გახდებოდა იმისა, რომ უფრო მეტი ბენეფიციარი მიიღებდა ამ დახმარებას. მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე რჩება კიდევ მოქალაქეები, ვინც ამ პრობლემას მკაცრად განიცდიან. ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით ამ პრობლემით, მიმართეთ საჩხერის სოციალური სააგენტოს რაიონულ განყოფილებას, რომელმაც გაგვიცხადა, რომ ახალი დებულების თანახმად განსაზღვრელი იქნება დანიშნვის დროს, განსაზღვრელი იქნება არა ქონება, არამედ შემოსავალი და აგენტის სუბიექტურ აზრს, რომელიც აქამდე რომელსაც ენიჭებოდა მნიშვნელობა აღარ მიენიჭებოდა. სამწუხაროდ პრობლემა დარჩა. უფრო მეტი ქულები მოუვიდა მოსახლეობას, რომელიც მუნიციპალიტეტის გამგეობაში მოდის. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ მათი პრობლემის გადაჭრას, მაგრამ სამწუხაროდ ეს პრობლემა რჩება. გასაგებია, სამი ძირითადი პრობლემა დაასახელეთ. ეს არის მიწისძვრის შედეგად დაზარალებული მოსახლეობა და ოჯახები, რომლებსაც ჯერ კიდევ არ მიუღიათ კომპენსაციის სახით რაიმე დახმარება, ასევე ჯანდაცვის სფეროში, მიუხედავთ იმისა, რომ საყოველთაო ჯანდაცვა არსებობს, მაინც დანადაბინანსების შედეგად შესაძლებელია პრობლემა დარც მივიღოთ და მაინც თქვენ გამოყავთ. და მესამე პრობლემა სოციალური სააგენტოს მიერ მინიჭებული ქულები, როდესაც ადამიანებს მოეხსნათ დახმარება, სოციალური დახმარება და ისინი ამას განიცდიან ძალიან მწვავედ. საინტერესოა, რას ფიქრობს მოსახლეობა, ჩვენი გადამღები ჯგუფი, რომელიც პროექტის ფარგლებში მუშაობს და პროექტის ფარგლებში ამზადებს საკმაოდ საინტერესო სიუჟეტებს. იმყოფებოდა სოფელ პერევში, რომელიც არის საზღვრის პირა სოფელი, კონფლიქტის ზონა მოგეხსენებათ, და ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, გავიგოთ თუ რა აწუხებს კონკრეტულად პერევის მოსახლეობას. თუ შეიძლება რომ სიუჟეტი ვანახოთ ტელემაყურებელს. რამდენი წელია
მე იქნება არ ვიცი რამდენი წელია წაგვართვეს ისე. რამდენი წელია თივა ვერ მოგვა. მიგრები ქონა. იმ ტყითა იმით ვარსებობდი თემისოფლი. პერევში სტუმრობა არ გავდა სხვა სოფლებში ჩატარებულ ტრენინგებს. ეს ხალხი უფრო დიდი ტკივილით ცხოვრობს, მის მიწებს და საძოვრებს მიტირის. იმ საზღვრებამდე არსებობას და იმ დროს გვერდით სოფლებში გადასვლას და ტყეებში მაყურის ან ჯონჯოლის კრეფაში რომ არ უშლიდა ხელს. ვინც არ იცოდა ამ სოფლის არსებობის შესახებ 2008 წლიდან მაინც გაიგო. გაიგო იმ სამწუხარო რეალობით, რომ პერევი საზღვრისპირა სოფელი გახდა და მას შემდეგ უჩვეულო პრობლემებიც მატულობს. ნელ-ნელა მოიშალა ტკბილი ქართული სანათესაო და მეზობლობა ქარზმანთან და სინაგურთან. ათწლეულობის მანძილზე მჭიდრო ურთიერთობები და ტრადიცია ქართულ ოსურ სოფლებთან. თუ გემეით, იწუში და წაგავლება ხელთა წაიყვანი, ემცხან გამ არ გახდება. მოკლედ, ეს შეხვედრა პროექტით იმერი იმერეთის მუნიციპალიტეტების ერთობლივი ინიციატივა პერევში განსაკუთრებული იყო, რადგან ყველა აქ დასმული პრობლემა ჩვეულებრივი სოფლის რიგით პრობლემაზე უფრო რეზონანსულია და მგრძნობი არის. ტყე, მთა, საძოვრები, ყველაფერი ჩვენი იქით არის. ახლა ორი ძრო ხარის იქით. ვერაფრით ვერ განმოყვავს. ერთმა იქ დასვა ხბო, მე ჩამამიყვანეს რა ვარღაცა. დიდი თელ სამინისტრომ გაიგრო ჩამოგვიყვანეს. ორი პატარა თოთობუში ყავს სახში და რძეენ ატრებად. და ორი სული საქონელი, ორი სამი წლის მოზრები, წელსა და მე ხოცენი იქით რო ვერ გადმოვიყვანე. თვითონ იმ ხალხმა სურათი გადაიღო და გამამიგზენზა. ხუთი სული მეზარალა ორ წელიწადში. მაყვალა ქიმაძე მარტო არაა ამ სევდაში. ეს ამ სოფლის ტკივილიც არაა მარტო. ქვეყნის ტკივილია, იმის იმედით რომ ყველაფერი მოგვარდება. ყველი მეშვეობით ვისაუბროთ ამ პრობლემებზე, შემდგომ ნახოთ რა მოხდა. ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველომ, რომელმაც პროექტის დაწყებიდან დღემდე იმერეთის 10 სოფელი ფეხდაფეხ შემოიარა და მოსახლეობის სიხარულიც და გაჭირვებაც გულდასმით ისმინა, ახლა პერეველებს უხსნის მის უფლებებს, თვითმმართველობასთან ურთიერთობის ნიუანსებს, შედეგის პერსპექტივას, სამოქალაქო უფლებებს და ადგილობრივი ბიუჯეტის სპეციფიკას, მათი აქტიურობის აუცილებლობას. ლოანე შეხვედრა იმითაც იყო კარგი, რომ მოსახლეობამდე ინფორმაცია მივიდა მოსახლეობის თვითონ ჩართულობის, აი ამ პრობლემების ერთობლივად გადაწყვეტის შესახებ. და ეს ინფორმაცია, რომელიც მათთვის საჯაროა და რომლის მიღების უფლებას თითოეულს გააჩნია, აი ამის სწორად მართვა თვითონ სოფლისადმი აი სასტეთო ძვრების წარმართვას თვითონ თითოეული მოსახლის თანადგომით და გვეჩირთმობით. პერევში ბოლო წლებში რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. გაიხსნა ამბულატორია, სკოლა სპორტული ინვენტარი საჩუქრად გადაეცა. ჩატარდა კულინარიის ფესტივალი, რომელიც წელსაც გამართება. ხორციელდება სოფლის მხარდამჭერი პროგრამა. ხშირად სტუმრობენ პერეველებს გუბერნიიდან და ადგილობრივი ხელისუფლებიდან. მაგრამ რამდენიმე თემა ჯერ კიდევ მოუგვარებელი რჩება, რის შესახებაც პერეველები კარგახანია სამთავრობო დონის მხარდაჭერას ითხოვენ. ქონდა სოციალური დახმარება და მომიხსნეს. ძალიან მყავდა შვილის ცოლი მყავდა და არ მოისურვა ახლა ამ პერევში ყოფნა. იმიტომ რომ აქ ახლა ახალგაზრდები ძალიან ნაკლებად ჩერდებიან და წავიდა და დამიტოვა შვილიშვილი მე თვითონ. და ვზდი და რატომ იმან იქ თავის დედასთან დაწერა ის სოციალური, მერე მე ხო ოჯახის წევრის გამოკლება გამომივიდა და მომიხსნეს მის გამო. ქონდა სოციალური, სამჯერ დევინიშნე და სამიოჯერ მომიხსნეს. ახალი არაფერი ნახეს და მიხსნიან და მიხსნიან და რა მიზეზით არ ვიცი. და თან მყავს ფსიქიკურად დაავადებული 26 წლის შვილი სახლში. აგერ არის ახალი. სოციალური დახმარების პროცესის სრულყოფა სხვა ბევრ რეგიონს და სხვა ბევრ სოფელს და ქალაქს აწუხებს. მაგრამ პერევში ეს ნაცნობი პრობლემაც ძალიან მძაფრად ისმის და მეტძალის ხმევას ითხოვს. ისიც რომ სოფელში ინტერნეტი არ არის საზღვრის პირას მცხოვრებისთვის ბევრად უფრო დიდი პრობლემაა, ვიდრე ყველა დანარჩენი სხვა დასახლებაში. გარდა კომუნიკაციის დეფიციტისა, უინტერნეტობა პერეველებს კომუნალური გადასახადების გადახდის პრობლემებსაც უზრდის. დამატებითი პრობლემებისთვის კი ეს სოფელი ნამდვილად ცოდოა. მოსახლეობა, რომელიც კომუნალურ გადასახადის გამო დაახლოებით 18 კილომეტრს გადის, რომ ეს კომუნალური გადასახადი გადიხადოს და ფაქტობრივად თითქმის მთელ დღეს კარგავს იმის გამო, რომ ეს პრობლემა მოხსნას. სწორედ ამიტომ ვერ დგება ლიბერტი ბანკის გადახდის აპარატი, რადგან არ აქვს ინტერნეტის შესაბამისი სიხშირით მოწოდების შესაძლებლობა. ჩვენის მხრივ, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ყველა სხვა დასახლებაში გავაკეთებთ ყველაფერს, რომ აღნიშნულ პრობლემების გადაჭრა მოხდეს უშუალოდ მოქალაქეთა ჩართულობით და ადგილობრივ ხელისუფლებასთან და ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კონკრეტულ შედეგებს მივაღწევთ.
ჩვენი პროექტი პარევისთვის განსაკუთრებული მხარდამჭერი და ჯანსაღილობისტი იქნება, რომ ხელისუფლებასთან ერთად და ბევრი შრომით ერთი აქ დასახელებული საკითხი მაინც მოაკლდეს სოფლის პრობლემების ჩამონათვალს და ცოტა უკეთესი გახდეს მისი ხვალინდელი დღე. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. დიდი მადლობა საინტერესო სიუჟეტის მომზადებისთვის გადამღებ ჯგუფს. მე მგონი ძალიან საინტერესო იყო. დასახელდა პრობლემები, რომელთა შესახებ თქვენ ისაუბრეთ, მაგრამ ასევე დაემატა პრობლემებს პრობლემები, თუმცა იყო საუბარი იმის შესახებაც, თუ რა გაკეთდა, რა მიმდინარეობს ამ ეტაპზე და რამდენად ბევრი რამ მოგვარდა. მაგრამ მთავარი პრობლემა ამით უმეტეს, რომ საზღვრისპირა სოფელია და წვავეთ დგას აქ. სხვა საკითხები, ან იგივე საკითხები, რაც ყველა დანარჩენს აწუხებს, ეს ბუნებრივია, მწვავედ დგას ძალიან. ინტერნეტის პრობლემა წამოიწია წინა პლანზე, იმიტომ რომ კომუნალური გადასახადები აქვთ გადასახდელი სოფლის მოსახლეობას და მათ 18 კილომეტრის გავლა უჭირს. ფაქტიურად მთელ დღეს კარგავენ და ეს სოფლის მოსახლეობისთვის დამერწმუნებით ალბათ საკმაოდ რთული არის და ლიბერტი ბანკი ვერ ახორციელებს სხვადასხვა მანიპულაციას სწორედ ამიტომ, რომ არ არის ინტერნეტი. სოციალური დახმარება, რომლის შესახებაც თქვენ ისაუბრეთ და რომლის და რომელიც აი ეს პრობლემა დგას რულიეთ საქართველოში და ძალიან ბევრი ადამიანი დგას აი ამ პრობლემის წინაშე, ასევე მწვავედ არის პერევში, თუმცა იყო საუბარი, რომ განხორციელებულია სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე სოფლის დახმარების მხარდაჭერის პროექტი ხორციელდება, რეაბილიტირებულია სხვადასხვა შენობები, რაც მოსახლეობისთვის აუცილებელ პირობას წარმოადგენს, მაგრამ მაინც რაც უნდა მოგვარდეს, რაც უნდა გააკეთდეს, მთავარი საკითხი თუ მოსაგვარებელი რჩება, მით უმეტეს როდესაც მოსახლეობა ასე ვთქვათ შიშის ქვეშ ცხოვრობს და ჩვენ მოусმინეთ ერთ-ერთ რესპონდენტს, რომელმაც აღნიშნა, რომ ერთი წლის მანძილზე მან ხუთი ძროხა დაკარგა და შეიძლება ეს ხუთი ძროხა საკმაოდ სოლიდური არის, ხუთი ძროხის დაკარგვა მისი ოჯახის მარჩენალი იყოს, უფრო მწვავდება, უფრო მძინდება სიტუაცია. დიახ ბატონო, და შეგიძლიათ რომ ისაუბროთ? მოგახსენებთ, მოგეხსენებათ 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ სოფელი პერევი ფაქტიურად აღმოჩნდა იზოლაციაში. მოსახლეობის ძირითად შემოსავლის წყაროს წარმოადგენდა მესაქონლეობა. შესაბამისად საკვებს ეზიდებოდნენ იმ ტერიტორიიდან, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ უკვე ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე აღმოჩნდა. ფაქტობრივად მოსახლეობა დაკარგა შემოსავლის წყარო. ის პრობლემა, მე რომელიც დავაყენე, სოციალური დახმარების საკითხი, ეს მარტო პერევის პრობლემა არ არის, ეს მუნიციპალიტეტის თითქმის ყველა თემის მოსახლეობას აწუხებს, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ ეს არის ოკუპირებული ზონა, ყველაზე მკაცრად სწორედ პერევში დგას. მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, ადგილობრივი თვითმართველობა ჩართულია ამ მათ პრობლემის მოგვარებაში, ეს პრობლემა სამწუხაროდ დგას სოციალური დახმარების საკითხი. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, მინდა აღვნიშნო, რომ სოფელ პერევში არის ულტრათანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი საჯარო სკოლა, რომელიც ასევე ბატონი ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედების პერიოდში აშენდა. რაც შეეხება ახალი ხელისუფლების პირობებში, იქ აშენდა სრულიად ახალი ბაღი, რომელიც სასწავლო წლის დასაწყისიდან 14 სექტემბრიდან აიღებს სტარტს და იქ ჩვეულებრივად პერევის მოსახლეობა, პერევის ბავშვები, იქ ცხოვრები ბავშვები დაიწყებენ სწავლას. სოფელში მოქმედებს ამბულატორია, რომელიც ისევ ახალი ხელისუფლების პირობებში გაკეთდა. ეს აღინიშნა სიუჟეტში. რა თქმა უნდა, მოსახლეობა იღებს უფასო კონსულტაციებს, უფასო გამოკვლევებს. წარმატებით მიმდინარეობს სოფლის მხარდაჭერის პროგრამით განსახორციელებელი პროექტები, ფაქტიურად დასასრულს მიუახლოვდა და ამაზე ბატონი გიორგი ისაუბრებს, როგორც იმ თემის წარმომადგენელი. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გასულ წელს ადგილობრივი თვითმართველობის ჩართულობით და სამინისტროს მხარდაჭერით
სპორტის სამინისტრომ 20000 ლარის ღირებულების სპორტული ინვენტარი საჩუქრად გადასცა პერევის საჯარო სკოლას. სიუჟეტი სწორად იყო აღნიშნული, რომ ყოველთვის ინტერესდება როგორც ადგილობრივი ხელისუფლება, ასევე იმერეთის გუბერნია. მე ვისარგებლებ შემთხვევით და ბატონ გივიჭიჭინაძეს მადლობას მოუხდი, ის დანიშნის დღიდან უკვე რამოდენიმეჯერ იყო ჩამოსული, უშუალოდ შეხვდა და გაესაუბრა პერევის მოსახლეობას, მოისმინა მათი პრობლემები და ერთად ვიმსჯელეთ იმ პრობლემების გადაჭრის გზებზე. ასევე სულ რამოდენიმე თვის წინ ისევ ბატონი გივიჭიჭინაძეს და იმერეთის გუბერნიის მხარდაჭერით და ჩართულობით განხორციელდა საქველმოქმედო ღონისძიება, რომელიც ისახავდა უფასო გამოკვლევების ჩატარებას პერევის მოსახლეობისთვის. ეს პროგრამა წარმატებით განხორციელდა და შესაბამისად პერევის მოსახლეობაც ძალიან კმაყოფილი დაგვრჩა. რაც შეეხება იმ განსახორციელებელ მასშტაბურ პროექტებს, რომელიც იგეგმება, ამას გნებავთ მოგახსენებთ. პერევი შედის ჭალის თემში, სადაც გაერთიანებულია რამოდენიმე სოფელი. ჭალა საჩხერიდან რაიონული ცენტრიდან ჭალამდე გზა არის ასფალტირებული, მაგრამ ჭალიდან 12 კილომეტრიანი მონაკვეთი არის დაზიანებული პერევის მიმართულებით და 2016 წლის ბიუჯეტში ეს იქნება ასახული სამოქმედო გეგმაში, იქნება გარდამავალი, დაიწყება 2016 წელს და დამთავრდება შემდეგ წელს ამის ასფალტირება, ამ გზის იგეგმება, რომელიც საკმაოდ მასშტაბური პროექტია და ძალიან დაეხმარება გადაადგილებაში მოსახლეობას. გასაგებია. ბატონოთან მე ხა უკვე კითხვით გადავალ. ბატონ გიორგისთან, ბატონ გიორგი, თქვენ საჯაროობაზე საუბრობთ თვითონ სიუჟეტში, ინფორმაციის გაცემაზე. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, მოსახლეობა მიცოდეს სხვადასხვა სახის ინფორმაციები და აქედან გამომდინარე იყვნენ უფრო აქტიურები. ტრენინგი, რომელიც ჩატარდა პერევში, სწორედ ამას ითვალისწინებს, რომ მოსახლეობა გააქტიურდეს, მოსახლეობა მიცოდეს რა უფლებები გააჩნიათ მათ, მოითხოვონ, რაც მათ ეკუთვნით რეალურად. საინტერესოა თქვენთან კონკრეტულად რა ხდება აი ამ კუთხით. თქვენ ძალიან მოკლედ ისაუბრეთ ამის შესახებ და თუ შეიძლება ახლა მოსახლეობას მივაწოდოთ ინფორმაცია, რამდენად ხდება სხვადასხვა ინფორმაციის გასაჯაროება იმ ინფორმაციის, რომელიც კონკრეტულად აინტერესებს მოსახლეობას, იმიტომ რომ ამ მხრივ კომუნიკაცია ძალიან ნაკლებად იყო და პროექტი მიზნად ისახავს, რომ რა შეიძლება გაუმჯობესდეს ურთიერთობა, კომუნიკაცია ადგილობრივ თვითმმართველობასა და საზოგადოებას შორის. დიდი მადლობა მოგახსენეთ, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა საყურადსაღები ინფორმაციის მსვლელობისათვისაც, მოსახლეობას აინტერესებს. დავიწყებ იმით, რომ საჯაროობაზე საუბარი თვითონ სოფლის მოსახლეობასთან როგორც ესეთი აქტუალურ ფაზაშია, რამე თუ ეს ისეთი სპეციფიკური საკითხები, როგორიც არის თქვა თვითმართველობის მუშაობა, იქ განხორციელებული პროექტები, იქ მიმდინარე სამუშაოები, დაგეგმარება, საჯაროობა, გახილვა, ეს თითქმის მოწყვეტილი იყო სამსახურეობა მსგავს ინფორმაციას, იმიტომ რომ აი ცოტა აპატეცი რა მომი, მაგრამ აი არ იყო მათთვის ეს ესეთი პრობლემური, რომ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომი რაღაც ისე და თან ესეთ მომენტი იყო, რომ აი ეს ყველაფერი კეთდებოდა და ეს მოსახლეობამდე მიდიოდა მხოლოდ გარეთებული. აი შემდგომში თუ რა თან ხარჯება, როგორ გარეთებოდა, აი ამაზე ყოველთვის პრობლემა იყო. პერევსაც შეეხება, ახლა პერევი ჩვენ აღვიშეთ საზღვისპირა კონფლიქტის არის, სადაც ძირითადად მოსახლეობა ბატონ ლოთარე მომწამოწურავად ბრძანა, რომ ძირითადად მოსახლეობა სოფლის მეურნეობით და მესაქონლეობით იჩენდა თავს. ამ ეტაპზე ამ მოსახლეობას პრობლემა აქვს უკვე მსგავსი საშუალებით თავის ჩენის, იმიტომ რომ ის საძოვრები, ის საშუალება, სახმოსათეს საშუალება მოეცა საზღვარსითით, ეგრეთ წოდებულ საზღვარსითით და დღევანდელ დღეს მათ აქვთ ელემენტარული ის პრობლემა, თუ როგორ გააგზონ ურთიერთობა, თქვა როგორ იცხოვრონ, როგორ ჩამოყალიბდნენ, რასაც დაარდნენ. ანუ ეს პრობლემა მათთვის ძალიან შეძლებულია. ჩვენ აღვნიშნეთ, კომუნიკაცია არ არის, კომუნიკაცია ასე რეგულირებელია. აღვნიშნეთ ის, რომ აი საჯაროობის პირობებში, როცა
კეთდებოდა რაღაც იქ არ იყო აფიშირება რომ აი ვთქვათ ეს სამდეთ ახაშდებოდა კიდევ აღნიშნული ზღვისია ის რომ საკონტროლო ფონდი ქართულ მიერ ბატონო ბიზნეს თავოსნობითა და ხარდაჭერით ძალიან ბევრი პროექტი არის და რომელზედაც მოსახლეობას აი როლითაც ისეთი ის იყო აზრმოსილებდა რომ ეს უნდა გარანტებულიყო აუცილებლად მაგრამ თუ როგორ რა გზით რა საშუალებით ამაზე ინფორმაცია არ იყო ჩვენ დღეს ვთილობთ ამ ეტაპზე რომ მიმდინარე პროექტებზე ინფორმაცია იყოს ხელმისაწვდომი თუნდაც იგივე გზის რეაბილიტაცია თუნდაც იგივე სოფლის ხარდაჭერის პროგრამები ისაც გარდა რა სტერდება თვითონ მოსახლეობასთან შეთანხმებითა და მათთან ურთიერთობით და ეს რომ ვქვათ აი გაკეთდა მარტო არ უნდა იყოს. აი ვქვათ რომ ის აი ეს უნდა გაკეთებულიყო, ესეც არ უნდა იყოს და დიდი მადლობა ფონდს რომელიც ჩამოგზავნდა, რომელიც მოსახლეობასთან უშუალო კონტაქტით პირველ ნაბიჯები გადავდგით და იმედი მაქვს შემდგომი თანამშრომლობის რომ უკვე ხმად და შინაარსობრივად გაძლიერდება ჩვენი ურთიერთობა. ბატონ გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ რათანხები ხარჯებოდა მოსახლეობისთვის არ იყო ცნობილი და ძალიან კარგი რომ გასაჯაროება მოხდება და რა შეიძლება მეტი ინფორმაცია მიეწოდება მოსახლეობას, მაგრამ ალბათ ასევე მნიშვნელოვანია თანხები და ბიუჯეტში თანხები განაწილდეს იმის მიხედვით, თუ რა პრობლემები აქვს მოსახლეობას, რა ჭირდებათ მათ და რა უნდა გააკეთდეს პირველ რიგში. აი ამ კუთხით რამდენად აქტიურები არიან ისინი და რამდენად ისმენთ თქვენ მათ თხოვნას, მოდით ასე ვთქვათ, ან მოთხოვნას. კი ბატონო, მოახსენებთ აგლევრივი თვითმართველობის წარმომადგენელთა ერთად ორივე საგამოშნა ბატონი მახაზვაძაძის ჩვენი მუნიციპალიტეტის კანდიდატის წარმომადგენელთან ბიუჯეტის დაგეგმარებისთანავე ხდება მოსახლეობასთან შეხვედრები, აქტიურად ყალიბდება ის პრობლემატური საკითხები, რომელზედაც უნდა გამახვილდეს ყურადღება, რომელიც მიშანდობლივ უნდა გადააწყდეს პირველ რიგში, არ პრობლემები ევრია, საცხოვრებლად ევრია, ეს თან არ არის პრობლემები, რომელიც ყოველდღურად იგროვებს, ეს არის თანდათანობით რომ შეესწავლოს და ეს შეხვედრები მასიურ ხასიათს ატარებს, ხვდებით ჩვენ თემში ახლა ჭალის თემში შედის 12 სოფელი, ძირითადად 14, მაგრამ ორი საზღვრით და ამორცეული 12 სოფელია, სადაც ყველა სოფელში შედგა შეხვედრა, ყველიდან მოვინიშნეთ ის პრობლემური საკითხი, რომელიც პირველში საჭიროებდა გადაწყვეტას, ამის შემდგომ მოხდა ბიუჯეტში დაგეგმარება, ბიუჯეტის კორექტირება და შემდგომ უკვე მოსახლეობასთან ურთიერთობით უკვე დაიწყო პროექტების განხორციელება. სხვადასხვის ჭალის თემში წელს მიმდინარე პროექტები სადღაც 160,000 ლარის განხორციელ და ამ 10 სოფელში, რაც მე აღნიშნავ და ვიტყვი, რომ ეს არ არის თავის შრებად ეს, მაგრამ წინა წლებთან შედარებით ძალიან დიდი თანხა. ძალიან დიდი თანხა და ძალიან კარგი თანხა, იმიტომ რომ ის რაც გუშინ თქვა გადაუწყვეტელი ჩანდა, დღეს უკვე ეს პრობლემას აღარ წარმოადგენს. და იმედია შემდგომშიდაც უფრო მეტის ვიც გავარდეთ, იმიტომ რომ მონდომება დიდია და მიზნები დიდია. და იმედია თანამშრომლობა თქვენსა და მოსახლეობას შორის იქნება მჭიდრო და მათი წინადადებები აუცილებლად იქნება გათვალისწინებული. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მინდა რომ ასე იყოს და ალბათ ტელემაყურებელს და მოსახლეობას. ბატონო ოთარ, საძოვრების პრობლემა გაჟღერდა, მე მესმის რომ ამერ გადაცემაში ჩვენ ამის გადაწყვეტა ნამდვილად არ შეგვიძლია, მაგრამ აი რა კეთდება იმ ადამიანებისთვის, კონკრეტულად დაუშვათ ჩვენი რესპონდენტისთვის, რომელმაც თქვა რომ ხუთი ძროხა ერთ წელიწადში ეზარალა, რომლებიც იყვნენ ოჯახის მარჩენლები. აი რაღაც რაიმე სახის დახმარება აი ესეთი ადამიანებისთვის თუ არის გამოყოფილი იმ პროგრამებით, რომელსაც ახორციელებს მუნიციპალიტეტის გამგეობა, ნებისმიერი პროგრამით შეუძლია ისარგებლოს ამ მოსახლეობამ. უფრო მეცაც ვიტყვი, რომ ეს პროგრამები მიმართულია ხალხის დასახმარებლად, მაგრამ მაქსიმალურად ვთვლილობთ მოვარგოთ ამ ოკუპირებული ზონის მოსახლეობას. სამწუხაროდ არის ეს პრობლემა, სამწუხაროდ არის ისეთი ტერიტორიები, რომელზეც კონტროლი ვერ ხორციელდება ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. ეს არის პერევის საზღვარში იქით დარჩენილი სოფლები. სამწუხაროდ არის ეს პრობლემა, მაგრამ ის რომ რამე ამის მოგვარება, ამ რამე ბერკეტი კონდეს ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. სამწუხაროდ ეს, მაგრამ მოსახლესთვის რა კეთდება? აი კონკრეტული მოსახლესთვის, რომელიც დაზარალდა მუნიციპალური პროგრამების ფარგლებში, ჩვენი უფლებამოსილების ფარგლებში ყველანაირად ვცდილობთ ამ მოსახლეობის დახმარებას. აი კონკრეტულად ახლა ამ მე არ მაქვს ახლა ამაზე ინფორმაცია ხუთი პირუტყვის დაღუპვის შესახებ, მაგრამ თუ იქნება ასეთი ფაქტი, რა თქმა უნდა რეაგირება ჩვენი მხრიდან იქნება. გაჟღერდა სიუჟეტში და თქვენ ალბათ ჩვენ აუცილებლად მე
ვინიშნავდი ამ პრობლემებს და აუცილებლად მოხდება შესაბამისი რეაგირება მუნიციპალიტეტის გამგეობის მხრიდან. მე ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და აქ სამწუხაროდ ჟღერდება მხოლოდ პერევის პრობლემა, მაგრამ პერევი არ არის მხოლოდ საჩხერის მუნიციპალიტეტში ოკუპირებული. ოკუპირებულ სოფლებს განეკუთვნება ქარძმანი. სამწუხაროდ ქარძმანში კიდე უფრო მწვავე დგას ეს პრობლემა. კი ბატონო, უფრო მწვავე. მოდით ქარძმის შესახებ ვილაპარაკოთ რამდენიმე წუთში. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, საზღვრისპირა სოფლების შესახებ საუბრობდით, ჩვენ ვისაუბრეთ პერევის შესახებ, თუმცა არა მოგვიწურია. არც პრობლემებზე საუბარი, არც განხორციელებულ პროექტებზე, მაგრამ სხვა საზღვრისპირა სოფლების შესახებ. კი, ფაქტიურად იგივე სიმკაცრით დგას ეს პრობლემა, როგორც პერევში, ასევე სინაგურში. უფრო მეტსაც გეტყვით, სინაგურში ჩვენი მოსახლეობა ვერ გადადის ეგრეთ წოდებული რუსული პასპორტების გარეშე, ვისაც აქვს ეს პასპორტები, მათ შეუძლიათ დატოვონ საზღვარი და გარკვეული დროის ბარიერი არ დაწესებული. ბატონო გიორგი, თქვენ უფრო იტყვით დეტალურად, რომ აი ამ საათის შემდეგ მათ გადასვლა უზნელდებათ თავიანთ სახლებში. ეს პრობლემა დგას სინაგურში, ეს პრობლემა დგას ქარზმაში, სადაც ჩვენი თანამოქალაქეები ყოველდღიურად უწევთ ამ პრობლემების წინააღმდეგ გამკლავება. მაგრამ მე ასევე მინდა ვთქვა, რომ ამ ოკუპირებულ ზონასთან დაკავშირებით ძალიან კარგია სამინისტროების ჩართულობა, როგორც ადგილობრივი ხელისუფლება, ასევე სახელმწიფო უწყებები უყურადღებო დარტოვებენ ჩვენს მოსახლეობას. 2014 წელს განხორციელდა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ სათბობით უზრუნველყოფის პროგრამა, რომელიც მიზნად ისახავდა ამ ექვსი სოფლის, იმ ზონის მოსახლეობის ექვსი სოფლისთვის თანხის გადაცემას, რომელსაც ესენი გამოიყენებდნენ გათბობისთვის, და ამ პროგრამით 80,000 ლარამდე დაიხარჯა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, და მე მათ მადლობა მინდა გადაუხადო ამ ყველაფრისთვის. რაც შეეხება სიუჟეტში აღნიშნულ საკითხებს, ფაქტიურად კომუნიკაციის პრობლემა ადგილობრივ ხელისუფლებასა და ამ მოსახლეობას შორის არ არსებობს. უფრო მეტსაც გეტყვით, მუნიციპალიტეტის გამგებელი ძალიან ხშირად სტუმრობს სოფელს. ჩვენი გამგეობის ყველა სამსახურის კარი მათთვის ღია, გუშინაც სტუმრობდა მუნიციპალიტეტის გამგებელი ამ სოფლის მოსახლეობას. მოინახულა იქ ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ეხლა ხორციელდება, გაისაუბრა და მოისმინა მათი პრობლემები. ამით იმის თქმა მინდა, რომ კომუნიკაციის პრობლემა ფაქტიურად არ არსებობს. რაც შეეხება იმ პროგრამებს, რომლებიც ახალგაზრდების მიმართულებით ხორციელდება, მათ აუცილებლად უნდა მეკითხა ბატონთან, ოღონ ცოტა მოგვიანებით, და მე კიდევ ერთი ფრაზა მინდა, რომელიც სიუჟეტში გააჟღერდა, გავიმეორო, რომ მეზობლების ურთიერთობა აღარ არის ისეთი მჭიდრო, სამწუხაროდ ეს გამოთქვა ერთ-ერთმა რესპონდენტმა, და ძალიან კარგია, რომ მათ გულიწყდებათ ამ ურთიერთობების შესახებ. საინტერესოა, რა ხდება საზღვრის მეორე მხარეს, მაგრამ ალბათ ანალოგიური იქნება საზღვრის მეორე მხარესაც, და როდესაც ეს პრობლემა დგას სოფელში, ალბათ მით უმეტეს აუცილებელია მათთვის განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა. ინტერნეტი, რომელიც მათ აღნიშნეს, ეს პრობლემა რამდენხანში მოგვარდება? ჩვენ ახლა თუ გვისმენენ, საინტერესოა, თუ არ გვისმენენ, მიაწვდიან ალბათ ინფორმაციას, და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა სიტყვით თქვენ ახლა როდის მოგვარდება ინტერნეტის პრობლემა. დიახ, მე იმასაც აღვნიშნავ, რომ ასეთი შეხვედრები იმითაც არის კარგი, რომ ყველა შეხვედრებზე ფაქტიურად სრულიად შინაარსობრივად სრულიად ახალ-ახალი პრობლემები იკვეთება. მე რა თქმა უნდა ვიცი ყველა ის პრობლემა, რომელიც უშუალოდ ამ სოფლის მოსახლეობას აწუხებს, მაგრამ ეს პრობლემა, რომელიც აქ ამ სიუჟეტში გაჟღერდა, ჩვენთან დაყენებული არ იყო. ანუ თქვენამდე არ იყო. დიახ, მე რა თქმა უნდა ამ პრობლემას მოვინიშნავ, აუცილებლად დავინტერესდები, კი, ამაში ჩაერთება მუნიციპალიტეტის გამგეობა და თავისი შესაძლებლობის უფლებამოსილების პარალელში აუცილებლად ეცდება
ამ პროგრამის პრობლემის მოგვარებას. გასაგებია, გასაგებია. რა შეეხება ახალგაზრდების გადინებას, ბატონ გიორგი და ბატონ თაროთავესთან მაქვს ეს შეკითხვა, იმიტომ რომ აი ამ შეკითხვას ყოველთვის უსვამ ყველა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან, რადგანაც სოფლიდან ხდება გადინება ახალგაზრდების, არ ხდება მათი დამაგრება. ეს არის განპირობებული სხვადასხვა არარსებობით სხვადასხვა საჭიროებებისა. ახალგაზრდებს განსაკუთრებული საჭიროებები აქვთ და ძალიან რთულად ხდება ამ საჭიროებების განხორციელება სოფლებში. საინტერესოა, თქვენთან რა ხდება? გადიან თუ არა ახალგაზრდები თქვენგან და რა ხდება ამ კუთხით? მე საუბრის დასაწყისში აღნიშნე, რომ სოფელ პერევის ტერიტორიაზე არის ультра თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი საჯარო სკოლა, სადაც ბავშვები იღებენ განათლების განათლებას. რაც შეეხება შემდგომ პერიოდს, ასევე კიდევ ვისარგებლებ შემთხვევით და განათლების სამინისტროს მადლობას მოვხდი, რომ ხორციელდება პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს ამ ტერიტორიაზე მცხოვრები უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტების სრულად დაფინანსებას 100%. ეს პროგრამა წარმატებით მოქმედებს და იმპერევის მოსახლეობა ისინი, ვინც უმაღლეს სასწავლებლებში განაგრძობენ სწავლას, 100%-ით არიან დაფინანსებული. რაც შეეხება დანარჩენი მოსახლეობის, დანარჩენი ახალგაზრდების ამ კუთხით დახმარებას, მუნიციპალიტეტის გამგეობის, ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა სამსახურში გვაქვს პროგრამა, რომელიც მიზნად ისახავს შეჭირვებულ მდგომარეობაში ჩვენი თანამოქალაქეების სტუდენტების დახმარებას, უმაღლეს სასწავლებლის სტუდენტებს გულისხმობ. კერძოდ იმ სტუდენტებს, ვინც რომელთა ოჯახი იმყოფება სოციალურად დაუცველთა ერთიან ბაზაში, 57000 და ნაკლები ქულა, ვისაც ვის ოჯახებსაც აქვს, იმ ოჯახებს, რომლებიც იმყოფებიან მრავალშვილიან ოჯახებში 4 და მეტი შვილის შემთხვევაში, დევნილ მოსახლეობას, ჩვენ სამწუხაროდ ყავს დევნილი მოსახლეობაც, რომელთა შვილები უმაღლეს სასწავლებლებში სწავლობენ და ამათვისაც არის ეს პროგრამა გათვალისწინებული, და ასევე დედით ან მამით ობოლ უმაღლეს სასწავლებლის სტუდენტებს ვეხმარებით წელიწადში ერთჯერადად 500 ლარის ოდენობით, წელს უკვე ამ პროგრამით დაახლოებით 30-მდე მოქალაქე მისარგებლა. ძალიან კმაყოფილები არიან ეს სტუდენტები. მომავალში გეგმავთ ამ პროგრამის გაგრძელებას, რა თქმა უნდა, კიდევ ახალი პროგრამების შემოღებას, რომელიც მიზნად ისახავს შეჭირვებულ მდგომარეობაში მყოფი მოქალაქეების დახმარებას და მომავალში კიდევ სხვა პროგრამების ამოქმედებასაც გეგმავთ. ალბათ ამაზე სხვა დროს მოგვეცემა საშუალება. სიამოვნებით დაგიწყობთ ეთერს. რაც შეეხება სოფლის მხარდამჭერ პროგრამას, ბატონ გიორგი, ამ კუთხით რა ხდება? აი კონკრეტულად რა მხარდაჭერა განხორციელდა კონკრეტული მოსახლეობისთვის, გლეხებისთვის სოფლად რა კეთდება აი მხარდაჭერის შედეგად? ძლევანდელი ბიუჯეტში ძალიან დიდი თანხა იყო სხვა ციფრთან შედარებით ჩადებული სოფლის მხარდაჭერის პროგრამით. აქ ცოტა არაღნიშნე ახლა დავამატებ, რომ ამ თანხის ზემოთაც ხდება აკუმულირება დამატებით თანხების. ეს არ არის თქვა ის სიტუაცია, როცა რომ დაიდერმან და იმის შემდგომ უკვე მოსაძებელი თანხები აღარ აქვს. ბატონო თაიძე და დიდებულო, ძალიან დიდი პროექტები დადება, ძალიან დიდი სამუშაოები საჩხერის მუნიციპალიტეტში, რაც ახლა ბეწინა ხელისუფლებას აღარ მოხდა არც იმის მომენტ, მაგრამ აღარეთებულა ამკარტამდე, მიუხედავად იმისა, რომ ბატონი გიძინას რაიონი იყო და ცოტა ამხრივ გასაგრიესლი იყო სიტუაცია. რაც შეეხება სოფლის მხარდაჭერის პროგრამებს, ჩვენთან ძირითადი მიმართულება მაინც აღებულია ძებზე, ანუ შიდა გზები, შიდა ინფრასტრუქტურა, მოიხსენება თუ საჩხერის რაიონი თაგორიანი რელიეფით გამოირჩევა. აი ვერ ხერხდება ყველგან ასფალტირებული გზის მოწყობა, ამიტომ ალტერნატიული გზა ჩვენთან არის ბეტონის საფარით გადაკეთება, რამე თუ ეს უფრო მდგრადია თაგორიანი რელიეფისათვის. შემდგომ აქცენტირდება საიტუალო მოსახლეობისა და საიტუალო დარბაზების მშენებლობაზე, აქცენტირდება იგივე წყლისა და წყალმოვარდების საკითხებზე. ეხლა ჩვენ პერეში ვიყავით ბატონ თაიძენა და ბატონ მარხაზი, ეს ის ერთ-ერთ ძალიან ძვირად დასახლებულ მას წყლის პრობლემას შეექმნა, იმიტომ რომ ისევ და ისევ საზღვის ითით უნდა სათავე ნაგებობა და
რაღაც მიზეზის გამო ეს წყალი აღარ მოეწოდება სოფელს. ანუ ერთ დიდუბას ის რომ ბაღი დაგეთ და ის რომ სკოლა იდგმება და კიდევ არის ეს ისეთ სიტუაციაა რომ აი არც კაჩერების უფლებას ვაძლევთ საკუთარ თავს და ვეს დავჩერდებით. იმიტომ რომ ჩვენ მომართულები ვართ ებისათვის რომ ეს ყველაფერი მოვალშიდეს გაგრძელდეს და არ იგრძნობს ხალხმა რომ ფათის მარტო სოფლის იმედად არის ანუთავრობა და ეს შეხვედრების კარგია, კარგია იმით რომ კომუნიკაცია შედება და ის რა წაღმნიშნეთ ჩვენ რომ მოსახლეობის დახარაზობის გადინდება. აი როცა ეს შეხვედრები ხშირი იქნება უკვე იქ იქნება ურთიერთობაც, იქნება უკვე ის იმის საშუალება რომ ახალგაზრდამ ყოველს რაღაცაში თქვა და დასაყრდენი თავის რეალიზება მოახდინოს და ახლა მოსახლეობას შორის ვინც საზრუნში ვინც საზრუნსაკეთ ურთიერთობა მაინც იმიტომ ის წლები ყალიბდებოდა იქ ნათელბინონობა იქ ოჯახის შვილები აი ესეთ სიტუაცია რომ თქვა ჩვენ ურთიერთობაში გვიშლის ისძალა რომელსაც სხვა სამწუხაროდ დღეს ვერანაირი ვერ ვარდებიებთ ჩვენს პრობლემებს. ასე რომ მიხედავთ რთული სიტუაციისა, იმედიანად ვართ და იმედიანად ვართ ყველაფერი გადაიქნება, იმიტომ რომ ძალისხმევას არ ვიშურებთ. არც აგილოვის მუნიციპალიტეტი, არც ჯანთების წარმომადგენლობა და მოსახლეობაც აქტიურად არ ჩართული პრობლემების გადაჭრაში. გასაგებია წყალი ახსენეთ თქვენ რომელიც მე მონიშნული მქონდა ძალკე საკითხად საზღვის პირა სოფლების პრობლემად და ასახელით მაგრამ საინტერესოა რა ხდება დანარჩენ სოფლებში წყლის კუთხით წყლის მომარაგებ წყლით მომარაგების კუთხით და ასევე გაზიფიცირების საკითხი როგორ დგას და ელექტრომომარაგების საკითხი ზოგადად საჩხერის მუნიციპალიტეტში წყალზე რა შეეხება ჩვენი თემი წალუხობით გამოირჩება, ამხრივ პრობლემა ნამდვილად არ არის, თუ ახლა წვიმა ნიუანსებსაც ჩაუღმავდებით, რაც ითხოვს გაახლებას ქსელის, რომელიც ხორციელდება ახალი თანამედროვე კლიმატების საშუალებით, გაზიფიცირება, ჭალის თემი მთლიანად დამთავრებულია, თვითონ ოკუპირებული უბრალოდ ქარძმანში ქარძმანი დარჩა, გაზიფიცირების დასუსტებელი და ელექტროფიკაცია ყველგანა გამოცვლიანება დაჩელია ხოლო ორ სოფელში ასე რომ წლის ბოლომდე ერთი სოფელი დიდი სოფელი დამთავრდება და მომავალ წელს უკვე ხრიან დამთავრებას ვიმდებიან და ასე რომ ენგოპროცესს მუშაობს სამხრივ და აი ესეთი თქვა გლობალური რომ აი სადღაც არ არის და ვერ ვახერხებთ არც წყლის მიწოდებას, ვერც გაზის, ვერც დენის, ასეთი პრობლემები ჩვენს თემში დაბზე არ არსებობს. გასაგებია, ისევ ახალგაზრდების თემას მინდა დაუბრუნდე ბატონო თარ. საინტერესოა გასართობი მოედნები, სპორტული მოედნები, ან ცხოვრების ჯანსაღი წესის ხელშეწყობა თუ ხდება ახალგაზრდების ჩართულობა ამ კუთხით, იმიტომ რომ მე როგორც აღნიშნე, ყველა მუნიციპალიტეტში თითქმის პრობლემები არის იდენტური. ძალიან ბევრ სოფელში არ არის გასართობი საშუალებების, სხვადასხვა ღონისძიებების აქტივობები არ ხდება, სხვადასხვა ქონიზებების ჩატარების კუთხით და ყველაზე დიდი პრობლემა არის სპორტული მოედნები, სადაც ალბათ უნდა დაკავდეს ახალგაზრდობა. ამ კუთხით თქვენთან რა ხდება? მოგახსენებთ, თქვენ საუბარში ახსენეთ ეხან გაზიფიცირება. დიახ. და მინდა აღნიშნო, რომ საჩხერის მუნიციპალიტეტი საქართველოს მასშტაბით ალბათ ერთადერთი მუნიციპალიტეტი იქნება, სადაც 100% მოსახლეობის არის გაზიფიცირებული. იქ არის ერთი თემი, სადაც ცენტრალური მილები დამონტაჟებულია, ოღონდ შინ დაქსელვა არის გასაკეთებელი. რაც შეეხება ახალგაზრდებს და ახალგაზრდების ჩართვას ამ აქტივობებში. დიახ. მოქმედებს. დიახ. ჩვენთან. დიახ. იგივე პროგრამები, იგივე პროგრამები, რაც სოციალურთან დაკავშირებით ვისაუბრე, არის ახალგაზრდობასთან მიმართებაში. ამ ახალგაზრდების სპორტულ აქტივობასთან მიმართებაში რა შეეხება სპორტულ ინფრასტრუქტურას საინტერესოა ჭალის თემში რა ხდება ამ კუთხით შეგაწყვეტინებთ უკაცრავად ჭალის თემში რა ხდება ამ კუთხით
ახალგაზრდული აქტივობების კუთხით, ახალგაზრდებისთვის და სპორტული მოედნების კუთხით ხდება არის თუ არა სპორტული მოედნები და სხვადასხვა საშუალებები, სადაც მოსახლეობა და განსაკუთრებით ახალგაზრდები დაკავდებიან. Yeah, ხო, ახსენებთ, ჩვენთან განებირებული ვართ ბუნებრივ საფარიადებოებით. მიმდინარე წელს აგვისტოს თვეში ჩატარდა აგვისტოს 2020 წელს მივლა დაღუპული საჩხერელი მებრძოლის სახელობის ტურნირი ფინიფეგურში, სადაც აქტიურად მონაწილეობდა საჩხერის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა თემის გუნდები. ასევე იდგმება თვითონ თემებს შორის ჩემინი ჩემპიონატი, რომელიც ჩატარებას მოხერხდება. ანუ ეს ისი სიტუაცია, როცა რომ ჩვენ ძალის მოას ავიშვირებთ ამ ყველა ახალაზობათა მოქმედებით და შემდგომში კიდევ დაგებილი ძალიან ვერ მინი ფრენბურთის ტურნირი ჩატარდა, ასევე ჭიდაობის ტურნირი ტარდება და ასე რომ არის ძვრები არის და ძალიან ხელსაყრელი აღწერ. სამწუხაროდ ეს აქტივობა მაინც საფულის პერიოდშია, იმიტომ რომ მე სწვით მოსახლეობა გვიდასულია, სტუდენტები სტუდიებს სწავლობენ და ჩვენი მითაცავთ მოყოლები რომ ძალის თემიდან პირადა ჩვენი თემიდან ძალიან ბევრი წარმატებული სტუდენტია, რომელიც მოსასალებეში ეღმავს სოდნას. ასე რომ იმის და მიუხედავად რომ საზოს ფილოსოფია მიუხედავად აუსოსომი ძალიან ხელსაყრელი იყო ჩვენთან, ცხოვრება წელდება ჩვენს და იმედი გვაქვს რომ კიდევ ეს ავალეთით. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა 10 სოფელში, მაგრამ დღეს სიუჟეტი გაკეთდა სოფელ პერებზე და გასაგებიც არის, იმიტომ რომ ეს იყო საზღვრისპირა და არის საზღვრისპირა სოფელი და აქ არის განსაკუთრებული მნიშვნელობის პრობლემები პირველ რიგში, რომ ეს არის საზღვრისპირა სოფელი და დაძაბულ სიტუაციაში არის მოსახლეობა. ძალიან კარგია რომ დღეს გაჟღერებული პრობლემა თქვენ მოისმინეთ, ბატონო, და რომ რის შესახებაც არიცოდით და მე აღნიშნე და კიდევ მინდა გავიმეორო, რომ პროექტის მნიშვნელობა დაინახეთ, მე მგონი თუნდაც ამ კუთხით. დიახ, ძალიან კარგია რომ დღეს თქვენ მოუსმინეთ იმ რესპონდენტს და გაიგეთ თუ კონკრეტულად რა დღეში არის თუნდაც ერთი ადამიანი, რომელსაც ხუთი პირუტყვი დაეკარგა ერთი ოჯახიდან და რა თქმა უნდა ეს იყო მისი მარჩენალი და თქვენ აღნიშნეთ რომ აუცილებლად მოიძიებთ ინფორმაციას და აუცილებლად მოინახულებთ აი ამ ადამიანებს და ძალიან მიხარია რომ პროექტი ამართლებს თავის მიზანს და მიზანი კი არის რომ უზრუნველყოს იმერეთში, იმერეთის რეგიონში ეფექტური თვითმმართველობის განხორციელება და ხელი შეუწყოს ადგილობრივ თვითმმართველობას და საზოგადოება შორის ურთიერთ თანამშრომლობას და რა თქმა უნდა ეს ურთიერთ თანამშრომლობა მედია ჩართულობის მეშვეობით წარმატებულად უნდა განხორციელდეს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მე ტელემაყურებლებს მინდა შევახსენო რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდათ საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ოთარ ომიაძე და ასევე საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგლების წარმომადგენელი ჭალის თემში გიორგი ლომაურიძე. ბატონო თარ მინდა გითხრათ რომ ძალიან დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ეს პერევი მართლაც განსაკუთრებული შემთხვევა არის ჩვენი რეალობის. მადლობა ამისათვის რომ წინ წამოწიეთ ის აქტუალური პრობლემები რომელიც სამწუხაროდ ჯერ კიდევ აწუხებს ამ სოფლის მოსახლეობას. ჩვენი მხრივ ადგილობრივი თვითმმართველობის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის პოზიციას გავახმოვანებრო, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, ძალასა და ენერგიას არ დავიშურებთ, რომ ის ძიმე ხვედრი, რომელიც მათ 2008 წლის აგვისტოს შემდეგ ერგოთ, როგორმე შეუმსუბუქოთ. ხოლო წარმატებები შემიძლია გისურვოთ და ტელემაყურებლებს მინდა შევახსენო, რომ პროექტი და დღევანდელი ჩვენი გადაცემა ორგანიზებულია იმერი, იმერეთის მუნიციპალიტეტების ერთობლივი ინიციატივა პროექტის ფარგლებში. პროექტი ხორციელდება ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველოს მიერ ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის ფინანსური მხარდაჭერითა და იმერეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციასთან პარტნიორობით. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Merci.